საზოგადოებრივ აჭარ საზოგადოებრივ მასშტაბს მიმდინარე პროცესების შესახებ უნდა მოგიყვეთ თვითონ შემოგვიერთებიან მახაზ რხვიაშვილი ალტერნატიული პროფესორი გაერთიანების თავმჯდომარე და ალტერნატიული პროფესორი გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე გიორგი არობელიძე და უფრო დეტალურად მოგიყვებით თუ რა ხდება საზოგადოებრივ მასშტაბში და რა შეიძლება მოხდეს Thank you. აღმოვერიდები ამ შეფასებას სამაცხინო გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ტელევიზიის სამი თანამშრომელი გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურაბანიძე და გუგა ხადიძე გათავისუფლებული არიან დაკავებული თანამდებობიდან. აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ თითოეული მათგანი მრავალი წელია ემსახურება საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას. ეს არიან ადამიანები, რომლებსაც არაერთი პროექტი შეუქმნიათ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. მაგალითად, ეს გადაცემა, სადაც ახლა ჩვენ ვდივართ, ამ გადაცემის ავტორი გიორგი მურვანიძე, ბატონი დირექტორის გადაწყვეტილებით გათავისუფლებულია თანამდებობიდან და ჩვენ ვიცით, რომ ამ ადამიანების შექმნილი არაერთი გადაცემა დღემდე ამ ტელევიზიის საეთერო ბაზაშია განთავსებული. ამავდროულად, ერთი კაფიო და მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ გიორგი მურვანიძე და ბაჩო გურაბანიძე არიან ალტერნატიული პროფესიული კავშირის დამფუძნებლები და ისინი იმ ბრძოლის ავანგარდში იყვნენ, რომელიც დაიწყეს სამ ტელევიზიაში ჟურნალისტებმა ახალი მენეჯმენტის წინააღმდეგ, რომელიც ტელევიზიაში მოვიდა პარტიული დღისწესრიგით და მიგვაცნია, რომ დირექტორის მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილება არის კიდევ ერთი სადამსჯელო გადაწყვეტილება, რომლითაც ის იმ ჟურნალისტებს, იმ დასაქმებულებს, რომლებიც ბედავენ ხმის ამოღებას, რომლებიც არეგუებიან თავისუფლების დაკარგვას, რომლებიც არეგუებიან პარტიულ დღისწესრიგს და ასე შემდეგ. დავიცი, უამრავი ადამიანია ამ წუთებში სტუდიის გარეთ, რომელიც აპროტესტებს ამ გადაწყვეტილებას. ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აპირებს მოსკოვას, არ ვიცით ეს ყველაფერი რა ფორმას მიიღებს, რა ტიპის პროტესტი იქნება, თუმცა დანამდვილებით შეგვიძლია იმის თქმა, რომ თუ ეს გადაწყვეტილება დაუყოვნებლივ არ იქნება შეცვლილი, პროტესტი იქნება რადიკალური და ამ გადაწყვეტილებასთან შეგუებას არავინ არ აპირებს და ერთი მნიშვნელოვანი ამბავი კიდე არ იქნება მხოლოდ, თავის მაგალითად, მხოლოდ ალტერნატიული პროფკავშირის პროტესტი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა საქმე გვაქვს სიტუაციასთან, რომელმაც შეძრა ამ ტელევიზიაში დასაქმებული თითოეული ადამიანი, მიუხედავად იმისა, ვინ რა პოზიციაზეა დღეს და ვინ რა ფიქრობს რაღაცა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი თანამშრომელი, რომელიც შეიძლება ბატონ დირექტორს მაგალითად საერთოდ ვერ წარმოედგინოს, რომ რაღაცა დადგება აქ, იმიტომ რომ სიმართლე აქაა, რა ვიცი, სოლიდარობა აქაა და გარდაუვალია ის, რომ გაჩნდება სოლიდარობის დიდი წერა, რომელიც რადიკალურ პროტესტში გადაიწყება. მახსოვს ჩვენ საქმეს გავაშვარებს და გავაგზავნე გიორგის ნათქვამს. ძალიან სწორად აღნიშნა ის, რაც დღეს მოხდა თავის სამართლიანობის მასშტაბით, თავის უსამართლობის შეგრძნების მასშტაბით, რომელსაც ყოველ თანამშრომლებში გაცდა უკვე ბრძოლა, რომელსაც ალტერნატიული პროფკავშირი ვაწარმოებდით ამდენი ხანი. ეს შეეხო არამარტო ალტერნატიული პროფკავშირის წევრებს და ამგეობის წევრებს და დამფუძნებლებს, არამედ შეეხო აქ დასაქმებული თითოეული ადამიანის ღირსებას, იმიტომ რომ ადამიანები აი ეს პანტაპუნტით ვიღაცა ერთი კაცი გადაწყვეტილებით დატოვა უსამსახუროდ და დატოვა არა უბრალოდ უსამსახუროდ და უხელფასოდ, არამედ იდეის მსახურები იყვნენ ისინი ამ ტელევიზიაში ამდენი ხნის განმავლობაში, საზოგადოებრივ მაუწყებლებს აშენებდნენ ამდენი ხნის განმავლობაში და სწორედ ამ იდეისთვის მუშაობა აუკრძალა ამ ადამიანებს, ეგრე არ გამოვა. პროტესტი იქნება რადიკალური, ჩვენ ძალიან სხვადასხვა ხედავთ იმ კავშირს, რაც ამ გადაწყვეტილებას აქვს პროფკავშირის საქმიანობასთან, ხო? ძალიან საეჭვო დემთხვევა ყველაფერი ეს აქციებს, გაფიცვის მომზადებას, ემთხვევა იმას, თუ
ვინ იყო ამ პროკავშირის ერთ-ერთი მთავარი გული და სულისჩამდგმელი და ძალიან სწორად მისთვის სწორად ამოიჩია დირექტორმა სამიზნე, თუმცა ეს არის ლუკმა, რომელსაც ვერ მოერევა და ვერ გადაყლაპავს და ამის პირობას პროფკავშირი კი არ უდებს ტელევიზიის თითოეული თანამშრომელი უდებს, რომ ეს ასე არ გაუვათ და ეს იქნება ბოლო შემთხვევა თუ აქეცის რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას, როდესაც დირექტორი აი ასე თავგასულად იქცევა თანამშრომლების წინაშე. ეს არის სწორად აღნიშნეთ, ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ეხება ყველას უმრავლესობას მაუწყებელში გასაქმებულ ადამიანებს და თქვენთვის ნამდვილად ძალიან რთული და მძიმე იყო დღევანდელი ეთერი, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემები ჰქონდა გადაცემაში, რასაც საუბარი იყო ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი გაქვეყნებული რესპონდენტებთან, ეს იყო ჩვენი მოვალეობა და ვალდებულება საზოგადოების წინაშე. სასამართლოში შესაძლებელ საუბრობდით და სწორედ ამ სასამართლოში არის არაერთი საქმე, რომელიც მოწოდებული მისცენ, რომ ერთი მნიშვნელოვანი ამბავია, რომელიც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავითავისოთ, რომ ეს ტელევიზია არ ეკუთვნის კოხრეიძეს. კოხრეიძე არ უთ ორ წელში იქნება, სამ წელში იქნება, დაიხურავს თუმცა წავა საიდანაც მოვიდა. ეს ტელევიზია ეკუთვნის არ დასაქმებულ ადამიანებს და სწორედ არ დასაქმებულმა ადამიანებმა უნდა ვაჩვენოთ ეხლა სოლიდარობის უპრეცედენტო მასშტაბი, რომ ჩვენთვის ერთმანეთის სულერთი არა, რომ ჩვენთვის დაგვაჩუ ვიბრძოლოთ ერთმანეთის მიზნად. ჩვენ მე მგონი მოვახერხებთ, რომ ამას დავანახეთ საზოგადოებრივი როგორც ტელევიზიის ტელევიზიის დასაქმებული ადამიანის უფლებები და ბუნებრივია მას საზოგადოებრივი მაუწყებელი ეკუთვნის საზოგადოებას პროტესტის ნიშნად დღეს ჩვენ ეთერს. სწორედ ეთერი წდება, მაგრამ ბრძოლა არ იწოდება სამართლიანობისთვის. ბრძოლა ქცეულდება, ივანე, და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ ჩვენს საზოგადოებას, ვიმსახუროთ და ვიმუშაოთ საზოგადოებისთვის, თუმცა დღევანდელ ეთერს პროტესტის ნიშნად.